Ciao a tutti! მოგესალმებით მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ბაზმანის არხზე. დაგიბრუნდით ახალი მინი გაკვეთილით. განვიხილოთ სიტყვა sgradevole, რაც ნიშნავს უსიამოვნოს. რამდენიმე წინადადებას შემოგთავაზებთ და ასე უკეთ ნახავთ ამ სიტყვის გამოყენებას სხვადასხვა სიტუაციაში. დავიწყოთ. Il pesce preparato da Maria aveva un odore sgradevole. მარიას მიერ მომზადებულ თევზს ჰქონდა უსიამოვნო სუნი. Il pesce preparato da Maria aveva un odore sgradevole. ან მაგალითად, è stata una sorpresa sgradevole. აღმოჩნდა უსიამოვნო სიურპრიზი. ეს იყო უსიამოვნო სიურპრიზი. È stata una sorpresa sgradevole. Ho avuto una sensazione sgradevole quando l'ho vista. უსიამოვნო შეგრძნება დამეუფლა, როცა დავინახე ის. Ho avuto una sensazione sgradevole quando l'ho vista. Sensazione, ცალკე გეტყვით ამ სიტყვას, ნიშნავს შეგრძნებას. Sgradevole, როგორც გითხარით კი, ნიშნავს უსიამოვნოს. კიდევ ერთი წინადადება განვიხილოთ. L'anno scorso è stato un periodo sgradevole per me. შარშანდელი წელი უსიამოვნო პერიოდი იყო ჩემთვის. L'anno scorso è stato un periodo sgradevole per me. დღეისათვის სულ ეს იყო. იმედი მაქვს საინტერესო იყო თქვენთვის დღევანდელი მინი გაკვეთილი. მოიწონეთ ვიდეო და დამიკომენტარებთ თუ რაღაც კონკრეტული სიტყვა გაინტერესებთ, იმიტომ რომ ყოველთვის ვკითხულობ ხოლმე თქვენს კომენტარებს და გავითვალისწინებ შემდეგი ვიდეოსთვის. შეგახსენებთ, რომ იტალიური ენის უფასო ვიდეო გაკვეთილების სანახავად შეგიძლიათ ეწვიოთ ჩემს YouTube და Facebook არხს ბაზმანი.